pirdapir etershia kronika khutsadze keti kashakashultan ertan kidev ertkhel mogesalmebit gamoshvebashi nakhot Rapasi aqs natsnouri mozraobis mier Michelis dokumentze khelmozeras pirdapiri chartva politikuri shefasebelit Afganetidan saevakuatsio frenebis ganxortsielebashi shetanili mnishnelovani tsrilistvis sakartvelos saertashorisho partnerobisgan madlobebs igebs. Shinagan sakmete saministrom 6 piri daakava. Amoghebulia ukanono tsetsxsasroli iaraghi da sabrzolo masala. Საქართველოს მთავრობა წყვეტს, როდის აიღოს სესხი და როდის არა, ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. ირაკლი ღარიბაშვილმა კიდევ ერთხელ განმარტა ის მიზეზები, რის გამოც ხელისუფლება ევროკავშირის სესხზე უარს ამბობს. პრემიერმა დღეს პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ განცხადებაზეც ისაუბრა. მაკა აბულაძე გვეტყვის უფრო მეტს თემაზე. Ketin, მთავრობის მეთაური აპირებს პირად კონტროლზე აიყვანოს ეს საკითხი და ადმინისტრაციას დაავალოს, რომ სალომე ზურაბიშვილი უფრო მეტად გაერკვეს მაკროფინანსურ საკითხებში, კონკრეტულად რა ვალზია საუბარი და რატომ ვერ ხედავს ქვეყანა ამ ვალის აღების აუცილებლობას და ზოგადად როგორ ხდება ამ პროცესის დიფერენციაცია. ქვეყნის მთავარსარდლის გუშინდელი ხმაურიანი განცხადების მიზეზად, როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა განმარტა, სავარაუდოდ უნდა იყოს მის არა ინფორმირებულობა. Რაც შეეხება ბოლო დღეების მთავარ კითხვას, რატომ ამბობს ქვეყანა უარს ევროკავშირისგან 75 მილიონი ევროს ოდენობის სესხზე, ირაკლი ღარიბაშვილს პასუხი აქაც მარტივი აქვს. ქვეყანაში იმდენად მაღალია ეკონომიკური ზრდა, რომ მთავრობას ახალი სტრატეგია აქვს შეამციროს საგარეო ვალი. Ჩვენ ვთქვით, რომ ეს ევროკავშირის სესხი აღარ იყო საჭირო. Და რატომ? Ჩემს განცხადებაშიც და ჩვენმა კოლეგებმა არაერთხელ არაერთგზის განმარტეს, რომ პირველი ის, რომ მთავრობამ გადაწყვიტა ეტაპობრივად საგარეო ვალის შემცირება. იმ სესხებზე თქვა უარი, რომელთა აღებაც არ შექმნის რაიმე პრობლემას, არ შეუქმნის ჩვენს ქვეყანას რაიმე პრობლემას. Ეს ერთი. Მეორე საკითხი, ამ კონკრეტულ სესხს სესხმა შეიძინა რაღაც განსაკუთრებული დატვირთვა, პოლიტიკური დატვირთვა. Და მით უმეტეს საარჩევნო კამპანიის დროს თქვენ ნახეთ, როგორ ასე ვთქვათ, სპეკულირებდნენ ჩვენი ოპონენტები ამ სესხით. 75 მილიონი ევრო არ წარმოადგენს რაიმე კრიტიკულ მნიშვნელობას არ იძენს. Და მეორე, რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მთავრობა, ასე ვთქვათ, აჩერებს თუ გადახედავს ზოგადად ურთიერთობას ევროკავშირთან ამ მიმართულებით. Მე ვფიქრობ, პრეზიდენტს არ აქვს საკმარისი ინფორმაცია. Და ჩვენ მას ავუხსნით. Მივაწოდოთ ინფორმაციას იმის თაობას, თუ საერთოდ რა ვალზია საუბარი. Როგორ არის დიფერენცირებული ეს ვალები? Თავრობის გადაწყვეტილებას, რომელსაც გარკვეული კითხვის ნიშნები მოჰყვა სხვადასხვა ოფიციალური პირების მხრიდან, ქართული ოცნებიდან დღესაც განმარტავენ. მმართველი პარტიის წარმომადგენლების გზავნილი ასეთია: თავრობა წყვეტს ფინანსურ საკითხებს და მისი პრეროგატივაა დაინახოს, როდის ჭირდება ქვეყანას კონკრეტული სესხის აღება. Ასევე დღეს მაგალითად პარტიის გენერალურმა მდივანმა განმარტა ისიც, რომ ამის საჭიროებას უბრალოდ დღეს ვერ ხედავენ, თუმცა იმ შემთხვევაში თუ საჭირო გახდება კონკრეტული დახმარების თუ სესხის მიღება, ისინი ევროკავშირს აუცილებლად მიმართავენ. დღეს კიდევ ერთხელ დაზუსტდა ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან, რომ საუბარი ეხება ვალს და არა საჩუქარს. Sesx, sesxi khvia dakhmarebas dakhmareba. Dakhmareba shinarsobrivat nishnavs sva rames, sesxi shinarsobrivat nishnavs sva rames. Am etapze ar aris sesxis agebis saqiroeba, tu dadgeba amis autsilebloba, autsilebloba mimartavt evropas. Ikidan gaamdinara gvaqs zalyan kargi ekonomikuri zrda, imaze upro meti vidre vidre velodit. Akidan gaamdinare tsels rogorc vitsi, mtavroba arapireps damatebiti sesxis gamosaqopat, vinmes mimartos. Იმიტომ რომ შევამციროთ საგარეო ვალი. Რა შეეხება დახმარებას და ასე ვთქვათ საჩუქარს. Საჩუქარზე ჩვენ რა თქმა უნდა არც ევროკავშირის საჩუქარზე არ ვიტყვით უარს და არც ამერიკის შეერთებული შტატების საჩუქარზე არ ვიტყვით უარს. განსხვავება არის იმაში, რომ ეს იყო სესხი და ის სხვა საგრანტო დახმარებებზე რა თქმა უნდა უარს არ ვიტყვით. სესხის აღებას, ანუ ფინანსურ საჭიროებას ქვეყნისათვის ამას წყვეტს რა თქმა უნდა საქართველოს მთავრობა, იმიტომ რომ მას გააჩნია
amisi valdebulebats, uplevamosilebats da rats qualaze mtavaria resursi, ro gadatsqitos sad romeli finansuri operatsia chaataros an ar chaatoros. Rats chexeba tavat prezidentis pozitsias, gasagebia ro man garkveuli kitkhvebi dasva mimartulebi, tumtsa prezidentis administratsias rogorc vitsit ar gaachnia es resursi rom maskones stori ekonomikuri da finansuri informația tu am concretul și într-o așa am venit în primul dat sau recvecănistuis am să scris adevărat. Macrofinanțuri dahmareba eurocaușirtan șarșan șetan cândam misi ertinațeli cu eganam șarșan o aigo meore națeli zahăbis auțile blobaki tristes rixi agardat gamis mizezad tres rogorț mă uismunet da sa helda ori componenti ertis rom saciro eba su egar hedawenda economicuri activo bagamățot slebulia meore kisrom sagareo valis șemțire basu apireft. Pirdapir eterši Maka Abuladze saubrobda. Parsi, politicuri, parisevloba da taghlitoba, siapaseps premier-ministri Charles Michelis documentze naționaluri mozdraobis khelmozeras. Ucoi meure dghea aktualuria kitkva, ra pasi aks naționaluri mozdraobis mier anulirebul shetakhvebaze khelis mozeras. Sopo Beridze moismina am kitkvebze pasukhebi. Ketim Taurobis Metauri ambobs rom naționaluri mozdraobis khelmozeris pasi nulia. Aseti aris Irakli Gharibashulis ganzkhadeba, romelic meore dghea saubrobs imis taobaze rom israts gushin sazogadoeba mikhila naționaluri mozdraobis mkhridan politikuri taghlitoba da pariseuloba. Irakli Gharibashulis sazogadoebas akhsenebs imasats ra politikas ezeoda Saakashvilis gundi dokumenttan mimartebashi 19 aprilis shemdeg da damatebit ambobs imasats rom am partias rom kheli moazera Charles Michelis documentistuis mașin kartuli ocnebats am shetakhmebis charchoshi darcheboda. Nuli, ra tkma unda, parsi da tqvili. Es aris pariseuloba, politikuri taghlitoba da politikuri pariseuloba. Rats mati mkhridan chaidnis. Khunakhit tkven magartat igive amerikelebis gamokhmovreba, senatorebis gamokhmovreba dagvianebulia da aravitari pasi am ragas khelmozeras ara aks. Teli am protsesis dros Saakashvili da misi, ase tkvat, gundi tsevrebi pirdapiri mnishvlobit zetsolas axtendnen psikhologurit mat shoris moralu qelanair zetsolas axtendnen opozitsiis qva danachen tsevrebs rom mat ar moetserat kheli am dokumentis ra tkma unda es tavshive iqo gadatsqotili rom isini arapirebden am khelmozeris gaketebas kholot khelmozera da kholot ganzkhadeba arapis arinchnobs khmedebit unda achvenon natsmozdraobun achvenos rom isini realurat arian dainteresebuli deescalatsit polarizebis shemtsirebit droshi da sirtseshi ari atsdenili realobas isev rogorc mati qela nabeji da isini ro martla droshi da sirtseshi ari an atsdenilebi realobas da ari an droshi da sirtseshi da kargulebi amas natlad nakhaven 2 oktombers natsionaluma mozdraobam khelis mozerit am shetankhvebaze kidev ertkhel daamkitsa ro is aris uprinsipo politikuri zala romelic jer amobda ro parlamentshi ar shemovido da mere shemovidnen mere amobda ro khels ar moatserda da ekha moatseres es aris mati vitro politikuri interesebidan gaomdinare isin ekha tsdiloben ro moigdon aso vtkat moiskhan pro dasavluri mantia mas shemdeg rats es shetakhmeba didi natseli am shetakhmebis uke izeda chesrulebulia mati monatsileobis gareshe shesabamisat mati mkhridan ekhla ხელმოწერა არის ძალიან დაგვიანებული, ეს ფაქტიურად არაფერს არ ცვლის. Ასე არ ფიქრობს თავად ნაციონალური მოძრაობა პრინციპში სააკაშვილის გუნდში უკვე არც აღარავინ მალავს რომ მათი მთავარი მოტივაცია შეუერთდნენ შარლ მიშელის დოკუმენტს არჩევნებამდე ერთი თვით ადრე დაკავშირებული არის დოკუმენტში არსებულ ჩანაწერთან ანუ 53%-იან ნიშნულთან მიმართებაში კოლეგებს ოპოზიციიდან არ დავიწყებიათ ნაციონალური მოძრაობის მწვავე კრიტიკა იმის გამო რომ მათ გაითვალისწინეს ევროპული რეკომენდაციები და თავის დროზე ანუ 19 აპრილს შეუერთდნენ Europis Sapchos prezidentis mediatsit, Europuli Sapchos prezidentis mediatsit shedgenil dokuments. Dghes ki ambuben rom kargi ikneba tu ki sazogadoeba kargat gaiazrebs, vin igebs tsor gadatsqvatilebebs da rodis qo. Qvelaze tsori pasuxi ki isini ambuben rom am kitkhvaze ikneba 2 oktobers. Garda amisa opozitsiashi arian isatebits romlebsats ar shjerat rom natsionaluri mozdraoba realurad aris dainteresebuli msakitkhebit romelsats moitsavs es Europuli shetakhmeba girtshi varaudoben rom khelmoz რას ერთადერთი დანიშნულება აქვს მისი გამოყენება ახალი პოლიტიკური დაპირისპირებისთვის. გუცფელად ვთქვა, რომ დღეს აღმოჩნდა, რომ შევიყავით მართალი. მაშინ როცა შეთანხმება გავაფორმეთ.
Da, am ez da dastura nacmozdraobis dghevandelma gushindelma uprosorat khelmozeram am dokumentze. Zalian usamartlo tavdaskhmebi miwiget da mepikrop rom sazogadoeba unda gaarchios da qelas tkhov gaarchiet vin igebs tavis droze tsor gadaqvetilebebs da vin igebs mtsdar gadaqvetilebebs da mere darzqunebas stilobs rom misi mtsdari gadaqvetileba aris tsori. Ai ეს არის რეალობა ჩვენსა და სხვებს შორის განსხვავება. Აღარაფერს ვიტყვი იმაზე, რომ ეს საბაბი იყო ქართული ოცნებისთვის, ისედაც ძალით მოვაწერიეთ ხელი შარმიშელის შეთანხმებაზე, პირდაპირ ვთქვათ, დაეტოვებინა ეს შეთანხმება. ფასი კი არ აქვს, ამას დანიშნულება აქვს, რომ გამოიყენო დაპირისპირებისთვის. ანუ გამოიყენო დაპირისპირებისთვის. ანუ მე კი მომწონს რა ნაციონალური მოძრაობა ხელი მოაწერა, მაგრამ მეორე საკითხია გულწრფელად ჯერა თუ არა, რომ ნაციონალურ მოძრაობას მართლა ჯერა იმ პუნქტების მნიშვნელობის, რომელიც იქ წერია და მართლა იმის გამო მოაწერა ხელი, რომ კონსტიტუციის ცვლილება ჭირდება, ან უნდა, ან იქ არ ვიცი, დაბალი ბარიერი აღებულებს, ან კიდე რაღაც საკითხები აღებულებს. მეტა ესე იყოს, და მე ვწდებოდი. ვიბაჭდა სწორად მაშინ სწორედ ხელის მოწერა, როდესაც ლელომეს გააკეთა, მაგრამ ეხლაც ხელის მოწერა და შეერთება დოკუმენტზე მიგვაჩნია სწორად, იმიტომ რომ ამ დოკუმენტს სახელად ქვია საქართველოს მომავლის საგზაო რუკა და ყველას ეს უნდა ახსოვდეს, ვენც უარს ამბობს საქართველოს მომავლის საგზაო რუკაზე, ეს არის ჩვენი ქვეყნის ინტერესების მტერი. ის რომ ჯერ დაიწყო პირდაპირ და ღია თავდასხმები ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებზე და გამოაცხადა, რომ ის ცალმხრივად თითქოს ტოვებს შარმიშალის დოკუმენტს, ბუნებრივია ჩვენ გადავწყვიტეთ ამ დოკუმენტზე ხელი მოგვეწერა. თითვის წინ ბატონ ზალ, თქვენ ერთითვის შემდეგ რატომ დაუბრუნდით? გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწერა ხელი იმისათვის, რომ 3 ოქტომბერს, როდესაც გათენდება 3 ოქტომბერი და გამოცხადდება არჩევნების შედეგები, არანაირი საბაბი აღარ ქონდეს ქართულ ოცნებას იმისა, რომ თქვას, რომ მე არჩევას ვრულებ შარმიშალის დოკუმენტში არსებულ ჩადებულ პირობებს. არჩევნებამდე ერთი თვით ადრე აკეთებს თქვენ ამას და რა, მე გათვლა გაქვთ ამ ნაბიჯით თქვენ ამომრჩეველს და? არა, აქ არ არის საუბარი ჩვენს ამომრჩეველზე, აქ არის საუბარი იმაზე, რომ უბრალოდ ყველა უნდა დავდგეთ დღეს ჩვენს პარტიულ ინტერესებზე მაღლა და წინ დავაყენოთ ქვეყნის ინტერესებს. გასული 4 თვის განმავლობაში პოლიტიკოსები და საზოგადოება ნაციონალური მოძრაობისაგან შარლ მიშელის დოკუმენტის თაობაზე უარს ისმენდა, ანუ ისინი 4 თვის განმავლობაში ამტკიცებდნენ, რომ ამ დოკუმენტის ნაწილი არ იქნებოდნენ. ახლა ასე უკვე აღარ არის. ჩვენ კი მთავარ გამოშვებაში მოგიყვებით, რა ფასი აქვს სააკაშვილის გუნდის დაგვიანებულ ხელმოწერას. Sofo Beridze saubrobda pirdapir eterši. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილება ხელი მოეწერა შარლ მიშელის შეთანხმებაზე დაგვიანებულია, მის შესახებ სენატორმა ჯიმ რიშმა ამერიკის ხმასთან განაცხადა. სენატორი ამბობს, რომ თვეების განმავლობაში ხელმოწერაზე უარის თქმით ნაციონალურმა მოძრაობამ შეარყია შეთანხმება, რამაც ხელი შეუწყო მართველი პარტიის გადაწყვეტილებას. Კარგია, რომ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ საბოლოოდ დაინახა 19 აპრილის შეთანხმების სარგებელი, მაგრამ ეს ჟესტი ძალიან მცირე და დაგვიანებულია. თვეების განმავლობაში ხელმოწერაზე უარის თქმით ნაციონალურმა მოძრაობამ შეარყია შეთანხმება, რამაც ხელი შეუწყო მართველი პარტიის ქართული ოცნების გადაწყვეტილებას, დაეტოვებინა შეთანხმება. Salome Zurabishvilis განცხადება განხილვის თემა პოლიტიკოსებში. პრეზიდენტი ამბობს, რომ ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ვერც ხელისუფლებამ დაუფიქრებელი ნაბიჯებით და ვერც დესტრუქციულმა ოპოზიციამ ვერ შეძლოს ქვეყნის სტრატეგიული ინტერესების საფრთხის ქვეშ დაყენება. მისი თქმით, მართველი გუნდის პასუხისმგებლობა სამართლიანად ჩაატაროს არჩევნები, ოპოზიციას კი არ უნდა მიეცეს დესტაბილიზაციის პროვოცირების საშუალება. Ბოდით პატიოსნად ვუთხრათ ერთმანეთს, რომ თანაბრად ჩვენ ბრალს იმ უბედურებაში, რაც საქართველოს ჭირს და რასაც ჰქვია დისტანცირება ჩვენი მოკავშირეების ჩვენგან, ამაში ერთნაირად ხელისუფლებას და ოპოზიციას ვერ დავადანაშაულებ. ხელისუფლების ლომის წილია იმაში, რაც ჩვენ დღეს გჭირს. ოპოზიციის წილი არის იმაში, რომ ხელი უნდა მოეწერა ოპოზიციას, სულ ყველას უკლებლი უნდა მოეწერა შარლ მიშელის დოკუმენტისთვის 19 აპრილს და მეცაც გეტყვით. ამ შეთანხმების ხელმოწერა კიდევ დეკემბერში შეიძლებოდა უკვე. მე საერთოდ ვერ ხედავ ჩვენი ხელისუფლების ქმედებებში ვერანაირ საფუძველს იმისა, რომ ვინმეს ეჭვი შეეპაროს ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების შეუქმნელობაში. ჩვენ როგორც 2020 წლის არჩევნების წინ განვაცხადეთ, ვაპირებთ გავაგრძელოთ მუშაობა
იმ რეფორმებზე, რომელიც არის გათვალისწინებული ასოცირების ხელშეკრულების დღის წესრიგით, რომელიც არის ჩვენი მთავარი გზამკვლევი ევროპული ინტეგრაციის გზაზე და ვაპირებთ, რომ 2024 წლისთვის, როგორც ჩვენ მოსახლეობა შევპირდით, ამ ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული რეფორმების 2/3 მაინც უკვე შესრულებული ქონდეს. Afganetidan saevakuatsio frenebis ganxortsielebashi shetanili mnishnelovani tsulilistvis sakartvelos saertashorisho partnerebisgan madlobebs igebs. Chota khnis tsin Amerikis saelchom gaavtsela ganxadeba shertebuli shtatebi kidev ertkhel ukhtis madlobas sakartvelos. Ganxadebashi natkvamia rom es zalis khmeva Amerikis shertebuli shtatebisa da sakartvelos partnerobis kidev erti magalitia da khasusvam sakartvelos khelmzghvanelobis krizisebis da humanitaruli problemebis martvis unars. Ერთ-ერთი ბოლო ვინც საგარეო საქმეთა მინისტრს დაუკავშირდა ნორვეგიის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, რომელმაც ხაზგასმით აღნიშნა საქართველოს უმნიშვნელოვანესი წვლილი. საქართველომ ძალიან ოპერატიულად იმოქმედა მთელი ამ ევაკუაციის პროცესის დროს და ჩვენ ოპერატიულად ავაწყეთ, ასე ვთქვათ, ევაკუაციის ცენტრი მოვაწყეთ და ძალიან სწორად და ძალიან სწრაფად იმართა ეს პროცესი. Მოგეხსენებათ, თუ ჩვენ ვართ პასუხისგებლიანი აქტორი და პარტნიორი ქვეყანა ამერიკის, ევროპის. ჩვენ მონაწილეობდით წლების განმავლობაში ავღანეთში და რა თქმა უნდა, ჩვენი ჩართულობა ამ პროცესში იყო ძალიან მნიშვნელოვანი. Და ჩვენ გვიხარია, რომ ამას ჩვენი ევროპელი და ამერიკელი ლიდერები აღიარებენ მადლიერებით. Ეს არის ჩვენი აღიარება, ეს არის დაფასება ჩვენი პარტნიორების მხრიდან იმ წვლილის, რომელიც საქართველოს შეაქვს. Globaluri usaptkhoebis gamoqvevis kontekstshi aris dasturi imisa rom sakartvelos rogorc sakhemtsipos aqs qvela shesadzlebloba imisa rom saertashoriso tanamegobrobastan ertat mati tolfasi tsulili gaigos sakartvelo aris shemdgari sakhemtsipo sakartvelo aris aghiarebuli partneri faseuli partneri zalyan rtuli ამოცანა იყო რთული კომპლექსური საქმიანობა გაწია ყველა შესაბამისმა სტრუქტურამ აქ იყო ჩართული მთლიანად საქართველოს მთავრობის ყველა ის შესაბამისი სამინისტრო რომელიც პასუხისგებელი იყო როგორც ლოჯისტიკურ საკითხებზე ისე საკონსულო მიმართულებით ჩვენ ძალიან წარმატებით გავართვით თავი ამ ურთულეს მისიას და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში თბილისის გავლით 2500-ზე მეტმა მოქალაქე მისარგებლა, როგორც ავღანეთის მოქალაქეები მაქვს ხედულობაში, ისე სხვადასხვა ჩვენი პარტნიორი ქვეყნის მოქალაქეები. ეს საკმაოდ დიდი რიცხვია, რომ ჩვენაიმა პატარა ქვეყანამ ძალიან სწრაფად, უმტკივნეულოდ, უსაფრთხოდ შეძლო ჩვენს პარტნიორებთან მჭიდრო კომუნიკაციაში და კოორდინაციაში ამ ურთულესი პროცედურის განხორციელება. Kabulis aeroportidan svadasva kveqnis mokhalakhebis evakuatsiis shesakheb shtatebis sakhmtsipo departamentshi gamartul briefingze politikis sakitkhebshi sakhmtsipo mdivnis muadgilem Viktoria Nulandma isaobra. Nulandma quratgeba gaamakhvila evakuatsiis protsesshi saertashorisho tanamegobrobis chartulobaze da khazi gausva mat mnishnolovan rols Kabulshi darchenili svadasva kveqnis mokhalakhebis sakutar samshobloshi usaptkhot dabrunebis protsesshi. Enormously grateful to the huge network of countries. ჩვენ უზომოდ მადლიერნი ვართ ქვეყნების იმ უზარმაზარი ქსელისა, რომელმაც მნიშვნელოვანი დახმარება გაგვიწია ევაკუაციის პროცესში. მადლობას ვუხდით ჩვენს პარტნიორებს და მოკავშირეებს: ბაჰრეინს, დანიას, ფინეთს, საფრანგეთს, გერმანიას, საქართველოს, უნგრეთს, იტალიას, კოსოვოს, კუვეიტს, პაკისტანს, კატარს, ესპანეთს, შვეიცარიას, თურქეთს, უკრაინას, არაბთა გაერთიანებულ საემიროებს, გაერთიანებულ სამეფოსა და სხვებს, მათ ვინც ხელი შეუწყო ამერიკ კალებისა და სხვა ქვეყნის მოქალაქეების უსაფრთხო ადგილზე გადაყვანას. პარტნიორებთან და მოკავშირეებთან ჩვენი თანამშრომლობა კვლავ უმნიშვნელოვანესია, როგორც რელოკაციასა და ევაკუაციაში მხარდაჭერის თვალსაზრისით, ასევე ავღანელ ხალხთან და თალიბებთან ურთიერთობების გაფართოებაში. Ახლა კი ქვეყანაში არსებული ეპიდვითარების შესახებ ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსით 86 პაციენტი გარდაიცვალა. ჯამში COVID-19-ს უკვე 7659 ადამიანი ემსხვერპლა. ბოლო დღეღამეში ვირუსი 3024 ადამიანს დაუდასტურდა, განიკურნა 3952 ინფიცირებული. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 8.34%-ია.
ჯანდაცვის მინისტრი დღეს იმ კლინიკების მენეჯერებს შეხვდა, რომლებიც პანდემიის დაწყების დღიდან აქტიურად არიან ჩართული COVID-19-ის მართვის პროცესში. ითქვა, რომ მნიშვნელოვანია კიდევ უფრო გაძლიერდეს კლინიკური მართვის ჯგუფი და რომ გადაიხედება კრიტიკული პაციენტების მართვის პროტოკოლი. Uახლოეს მომავალში მას შეიძლება დაემატოს რამდენიმე მედიკამენტი, რომელთა კვლევა დასასრულს უახლოვდება. Მინისტრმა თქვა ისიც, რომ მნიშვნელოვანია ჟანგვადის რაციონალური საჭიროების მიხედვით მოხმარება და რომ ადმინისტრირების პროცესში ჩართულია როგორც ჯანდაცვის, ასევე ეკონომიკის სამინისტრო. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, ქვეყანაში აცრებზე მიმართვიანობა გაიზარდა, მაგრამ დაბალია აქტივობა 60 წელს გადაცილებული მოქალაქეების მხრიდან. Ძალიან გვიხარია ყველას, რომ სტაბილიზაცია ნამდვილად შეიმჩნევა. დღესდღეობით, დღის მდგომარეობით გვაქვს 3,034 ინფიცირებული. Აქტიური შემთხვევა ჯერ კიდევ კვლავ მაღალია, მაგრამ დამეთანხმებით, რომ 22,000 აქტიურ შემთხვევასთან შედარებით დღეს არსებული 45,782 შემთხვევა უკვე არის მნიშვნელოვანი კლება, რაც ბოლო სამი კვირის განმავლობაში აქტიურად შეიმჩნევა. Აქტიურად არის სახელმწიფო ჩართული ჟანგვადის მოწოდების პროცესში, არამხოლოდ ჯანდაცვის სამინისტრო, არამედ ეკონომიკის სამინისტრო აქტიურად არის მომარაგებაში ჩართული. დღეს არსებული პაციენტების რიცხვის, რომელიც ავადმყოფოებში არიან განთავსებული, ნამდვილად გვაქვს ჩვენ იმის საშუალება, რომ ჟანგვადის რაციონალური მოხმარება იყოს. 60 წლის ზევით განსაკუთრებით მაღალი არის ლეტალობა და ჩვენ ვთვლით, რომ სწორედ აქედან გამომდინარე და ეს გვაძლევს საფუძველს იმისას, რომ ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც არიან 60 წლის ზევით, ინტენსიურად მოუწოდოთ ვაქცინაციისთვის. Ეპიდვითარებაზე და მთავრობის მიერ პანდემიის მართვაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ქვეყანაში საჭირო ზომეთი ვაქცინაა. მეტაპზე შესაბამისად ვაქცინაციის კუთხით პრობლემა არ არის. Რაც შეეხება ქვეყნის ჩაკეტვას, პრემიერის თქმით ეს ყველაზე მარტივი გამოსავალია, თუმცა მისივე განცხადებით ეს დღეს შეუძლებელია. Ქვეყნის დაკეტვაზე მარტივი არაფერი არ არის. Ერთ საათში შემიძლია გადავკეტო მთელი ქვეყანა, მაგრამ ეს არ არის გამოსავალი. Ჩვენ არჩევანი მოუტანეთ მოსახლეობას. ჩამოვიტანეთ 3 მილიონზე მეტი ვაქცინა, Sinopharm, Sinovac, Pfizer, AstraZeneca და ეს არჩევანი თავად მოსახლეობა უნდა გადაწყვიტოს. აუცილებელი არის ვაქცინაცია, აუცილებელი არის აცრების ჩატარება, პირვადის დაწერა და ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ახლობლების ყველას დაცვა. ქვეყნის ჩაკეტვა არის შეუძლებელი დღეს. Ჩვენ თქვით, რომ ლოკალური ცალკეულ შეზღუდვებს შეიძლება დავაწესოთ კიდევაც, სიტუაცია მიმდინარეობს, მიდის სტაბილიზაციისკენ. თელმა მსოფლიომ ანალოგიური გზა გაიარა. ეს მეოთხე და მეხუთე ტალღები ყველგან მიმდინარეობს, ყველგან. ყველგან ქვეყანამ გაიარა იგივე. ყველა ქვეყანამ აბსოლუტურად. მათვის გახსნეს ეკონომიკა და ქვეყნის ეკონომიკის გახსნას ალტერნატივა არ აქვს, მით უმეტეს ჩვენნაირი პატარა ქვეყნისთვის. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ნომერ პირველმა სახელმწიფომ და ყველაზე ძლიერმა სახელმწიფომ თქვა და გამოვიდა იგივე ენტონი ფაუსტი და განაცხადეს ამერიკის პრეზიდენტმა და მთელ თავრობამ, რომ ქვეყნის ჩაკეტვა აღარ მოხდება. იგივე განაცხადეს ევროპელებმა, ბრიტანეთის პრემიერმა, გერმანიამ, ყველამ აბსოლუტურად, საფრანგეთმა. შედეგი არის ის, რომ დღეს გვაქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. აი ამით მე ვამაყობ. ვამაყობ იმით, რომ ბიზნესი დამშვიდებულია, სტაბილურად ვითარდება ჩვენი ეკონომიკა და გვაქვს უპრეცედენტო ზრდა ეკონომიკის. პრემიერ-მინისტრმა და იუსტიციის მინისტრმა ქუთაისის იუსტიციის სახლში COVID ბარათები აიღეს. იუსტიციის სახლებსა და საზოგადოებრივ ცენტრებში COVID ბარათების გაცემა 17 აგვისტოდან დაიწყო და უკვე 25,000 COVID ბარათია გაცემული. ბარათის აღება მოქალაქეებისთვის უფასოა, დოკუმენტის მიღება საქართველოს მასშტაბით ყველა ფილიალშია შესაძლებელი. COVID ბარათი პირადობის დამადასტურებელი მოწმობის საფუძველზე განცხადების წარდგენისთანავე გაიცემა. Minda avigo COVID pasporti. Minda COVID-i ase gatrebis var. Minda amis damodasturebeli dokumenti. Batonma premierma აიღო COVID ბარათი, რომელშიც ასახულია ყველა ის ინფორმაცია, რაც ამ მიმართულებით მის ჯანმრთელობის მდგომარეობას ეხება. ეს გახლავთ ჩატარებული ვაქცინაცია, PCR ტესტი და ბოლო პერიოდში გადატანილი ამ დაავადების შესახებ არსებული მონაცემები. COVID ბარათები გაიცემა იუსტიციის სახლებიდან, უკვე გავიცით დაახლოებით 25,000-ზე მეტი მსგავსი ტიპის ბარათი. მოქალაქეებს ვიღებთ წინასწარი ჯავშნის გარეშე და მათი მომსახურება ამ ეტაპისთვის ისევე როგორც ზოგადად შექმნილი ვითარება არის ჩვენთვის პრიორიტეტული.
Cartul Maotsneba, Mimereci, Merobis, candidat, Bicarat, Gina, Terjola și Cartul Maotsneba, Sahelit, Merobis, Tuislașa, Gogia și Lipțolips. Și cargat guaxus, romul, progur, cu canașul, scorumit. Este cu mafiozuri, Sahem, cu mafiozuri, dacă cu peba, martauda, cu scorumit. Cum ție, psicați? Romul, biscuit, ne, cueni, mucalache, bisbet, businessmen, bisbet, prime, matus, miuge, belic, nebuda, mostatoni, aric, nebuda, nibismi, radamias, Cauzor de bun. Fizicurat, da, macioris, sistosris, mosfovasas, armoieri de bun. Trei, samțu harda, sau bedurut, isev zaladovene sa damiene. Isev gamod, isev trkuna, ven, ce-i mosahleobas. Mudim streși am popeven, ce-i mosahleobas. Te sam helunurat, gamogonul istorebit, panicas da, șiș, azuga doibaș. Rom argan vitardes, coecana, rom heli, șeușal, rom șeva perhun, ce-i coecana, sin soldat, gan vitareba. Tragedia roța, impoliticuri, zalis. Im agresiv, radicaluri zali, sarumat ghinlebi. Gresați gamodi, gresați pretenzia zgamohataven, gamotkoven, pretenzia zherisprivești de abrunebase. Zala s-a rumelmas 80% ciunii teritorii, dago cargine, droebit. Ocupația da, ca nu nebine. Odori ceabar, astemeti soferi ceabar. Și ne gamoi da urcuat, utiprat, am asofet, tu da, cu ebis grova. Am mohalat, adamianem, rogor și ezlebaro. Să șoale bădu pleu, mi-uțet, hel mi-ure, ce nu cuiesc dangre. Matuis, arape sarnișna, sori octombrie. Imito, lui Sieru, cu zage, bulea, cu tarce. Amito, matim tavare, raga teoreul, șansi, nu mai raga zgarbe, uli provocație, vis moțcoba. Nu țin asta la jude, state haro, raga asta uli hdeba. Isra, ce un gamă vii are, cu ram din metuisin. Cueca n-am popes, exit, izganul obași, uțcoet, boicotis regimși. Gamă gonili, hel unul, inspirere, bulea, raga zgaugebari, provocație, vis gamă. Și unde cei europeni, da, americani, ne gură bine, dacă mă rebit, rugor țicna mi-o acție, și dacă mă smartă. Am destrucțiul, mohalate zalaste. Și eu cu anii parlament și da, da, iți cotit cu smușau. Magram, în afetru, mati filtrele, dar cum dar ițule. Tu vii să-ți iluzia, gestru, nasmo zrau, sahakașuris, bokerias, ugulavas, melias, am criminale, bis filtrele și ițule. Dar cum dar arăuis arau, sami iluzia. Nu sunt adeseti, ahal gazrda, da, și marte bici. Opia Damiane Bicirdeba, ce municipalitate, auțile beliari, ahali și s-a zlevul de bișepna, ce în regiune bistis. Zalian Mișnolovani aris, ahal gazrde bismeti, ceartulova, da, am și darțul nebulivar, aketeps, da, mecațga aketeps, ce ni meri, lașa, romeliți, n-am duilat kraus, sim gunț, romeliți, gamoiuce, ahal gazrde jini, e sari si zlieri gundi, romelsat ne uit odi alternativa arhaus pres, arcert municipalitate. Da, ce n-am zdalam, kicept, tkointa nertat, Or octombrie zalean zilieri gamarjobit. Utas ormut da ori soplidan. Tahlobit, tahlobit ara oras, ozdat schrameti sopeli goks gazi pizire buli. Da ori atas tormet slamde, da ori atas tormet os, esi prisi adgendam holo dormuzdat schramet sopels. Eheșeva daro, tertmanic. Vina ketev, sahal hosakmes, da vina raketev, sta viza iko kolaperi morge buli. Raiko, manam de kweganaci. Ez vreau Dalian Cargatis, da, slati se obra, ce nu va premierva. Magram e minda, bolno perioadă ca o mahulă, curat că barode s-a zecut, s-a zgalba lobași, imerul a trotua, a cancale steli cu ecana. Dar romarat zlieri, gundi, cartuli oți nebisa. Romarat zlieri, tauro barceuli, cartuli oți nebis, mier, es cu ecana, am dit, dar tocmai s-a verga uzlev. Dar mi-am varcuen zlieri, mi-am dat magurcia, Schwiegels, cartul Mahalhma, da, mervetă, s-a gurcel, dar nu ne bulim oare mai și. Ce-mi s-a bulim urtajul și vreau să le vizi gamoși, pe urisa si ketan la vizi gada irga. Argat vizi gamo, ce vine municipalitatea și dacă scoro, masahleva, ara e tis gamo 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 ce vizi în așia. Tun sam gerar, am gamo ce vizi, am probleme, ce vine, e tat gavart pe taus. Meda ce ma gundma, sustat vizi, trai sa ceroiba, terjolul, ce vine ma gundma, oilam, e tat vizi, trai sa ceroiba, ce vine terjolul. Martolma Gundma merobis candidatii țarat gina tribul și tribulis merobis candidatii David Cherkezișvilia. Cui doba de stabil urba, rațu cu iagini și nedrugust cui, are și unii helzere, deci unii soret, și unii cartul o ținebis, mier motanili. Asta e un mida agnici în urom, gerchi de, asta e tocat, cam o țuvă de saptcăt, rceba, iz destrucție ulițală, romeliți, Cerchi de uzaladops, ce mi-a spus Afleu Baze. Și ea dare tahla. Profesorii Rati Bregadze, Surabadeșus, Ahalaias, Vahtan Gomilaur și ea dare tu anumirabișus.
გიგი უგულავა შეადარეთ კახი კალაძეს. გიგა ბოკერია და უამრავი სხვა გეზერაშვილი შეადარეთ ჯუანშერ ბურჯულაძეს მაგალითად. უწესიერეს კაცს. ეს არის სწორედ ჩვენი ხელწერა. გრიგოლ ლილუაშვილი შეადარეთ დათა ახალაიას. მათი ხელწერა არის მაგალითად ეკლესიის წინამდებ ბრძოლა. ჩვენი პატრიარქის წინამდებ ბრძოლა. აი გვარამიას, რომელიც არის ახლა თვით გამოცხადებული მედია მენეჯერი. ამ დროს ვიცით, რომ ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ბოროტმოქმედი არის ამ დაჯგუფებაში, ამ მაფიოზურ დაჯგუფებაში. კაცი, რომელიც იყო განათლების მინისტრი, შეადარეთ ახლა ჩვენ სტავრობაში ბატონ მიხეილ შენკელს, მეცნიერ კაცს. პირველი ამოცანა არის ის, რომ არც ერთი ავტორიტეტი არ დატოვონ ქვეყანაში. მოახდინონ დისკრედიტაცია ყველა ავტორიტეტის, ყველა ავტორიტეტული ინსტიტუტების, ჯარის, პოლიციის, სასამართლოს. ამიტომაც ებრძვიან ეკლესიას, ამიტომ ებრძვიან პატრიარქს, ამიტომ იგონებენ 1000 პროვოკაციას. ამიტომ დგანან ისინი LGBT მარშის კამპანიის უკან. და მათი ორგანიზებით ხდებოდა ის ძიმე პროვოკაცია, რომელიც თავიდან ავიცილეთ ჩვენ. რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო იყო ის, რაც მოხდა. და ჩვენ დავგმეთ ყველა, არ შეიძლებოდა ჟურნალისტებზე თავდასხმა და ეს კატასტროფული შეცდომა იყო, რაც თავარია. თუმცა ყველა მოძალადე იქნა დაჟირი და დაპატიმრებული. მაგრამ ჩვენ ხომ კარგად ვიცით, მეგობრებო, რომ ვისგან მომდინარეობდა ეს უმძიმესი პროვოკაცია. ეს შეთქმულება ჩვენი ხალხის წინააღმდეგ. კრებული არის იმ ლოკაციაზე, საიდანაც ჩვენ უკავშირდებით რაჭას, იმერეთს, დასავლეთს და აღმოსავლეთს, ამიტომ აუცილებელი არის ის ინფრასტრუქტურული პროექტები გაგრძელდეს, კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა გახდეს ყველასთვის, თითოეული სოფელისთვის დაუკავშირდეს ამ კვანს და საბოლოოდ მიიღონ სარგებელი არამხოლოდ ტურიზმისგან, იქნება სოფლის მეურნეობა, აგროტურიზმი, ეკოტურიზმი თუ ასე შემდეგ. დარწმუნებული ვარ, ჩვენ აქ დაუბრუნდებით 4 წლის შემდეგ და ვიამაყებთ იმ შედეგებით, რომელსაც ჩვენ ერთად მივაღწევთ. არ მინდა ჩემი სამაჟორიტარო პერიოდი დავასრულო, ისე თუ არ დამთავრდა საბაგირო ტყიბული 9 ჯვარი. ეს იქნება ერთგვარი ნახტომი ტყიბულში ტურიზმის დაწყებისა და მისი განვითარებისა. პრემიერ-მინისტრის დავალებით განსაკუთრებულ ყურადღებას ვადევნებთ მეშახტეების მუშაობას, მათი პრობლემების გადაწყვეტას და ეს პროცესი ასეც გაგრძელდება. მნიშვნელოვანია, რომ ძალიან დიდი გეგმები არსებობს ამ თვალსაზრისით ახალი ინვესტიციების და ეს ნიშნავს, რომ მეშახტეების ხვალინდელი დღე იქნება გაცილებით უფრო უკეთესი. ჩვენ დავიწყეთ განახლებული რეგიონების პროგრამა. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მისი დიდი მხარდაჭერით და ტყიბულს გამორჩეული ადგილი უჭირავს. უზარმაზარი არეალი არის გამსახურდიას ქუჩის სახით, რომელიც მთლიანად, მთელი გამსახურდიას ქუჩა იქნება განახლებული და უკვე ევროპულ ტყიბულს მივიღებთ. სიღარიბის დაძლევისთვის, რა თქმა უნდა, აუცილებელია შრომა. და შრომას, როგორც უკვე ვთქვით, უნდა მოყვეს შექმნილი დოვლათის სამართლიანი განაწილება. ამ ყველაფერს შეძლებს იზძალა, რომლის თავრობასაც სათავეში უდგას ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი. ჩვენი ვალია, რომ გამოვიყენოთ შესაძლებლობა, რომელიც გვაქვს ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, ხარდაჭერა და თანადგომა. გამოვიყენოთ იმ კუთხით, რომ მეც მომართული ხელი ტყიბულის მიმართ, ხელი ხარდაჭერისა და თანადგომისა, გავცეთ პასუხი. მივიდეთ არჩევნებზე და შემოვხადოთ 41. შემოვხადოთ ნიშნად იმისა, რომ ჩვენ უარს ვამბობთ გულგატეხილობაზე, უარს ვამბობთ უიმედაზობაზე, არამედ ვირჩევთ პროგრესს, ვირჩევთ განვითარებას და ვირჩევთ ერთობას. პრემიერ-მინისტრი ტყიბულში კომპანია საქნახშირში დასაქმებულ მეშახტეებს შეხვდა. შეხვედრაზე პარლამენტის თავმჯდომარე კახა კუჭავა და ეკონომიკის მინისტრიც იმყოფებოდნენ. მთავრობის მეთაურმა მეშახტეებთან საწარმოში მიმდინარე ცვლილებები განიხილა. ანაზღაურების ახალი სისტემა და ხელფასების მატება დადებითად შეაფასა. აღინიშნა, რომ გერმანელ სპეციალისტებთან ერთად ჩახტების განვითარების და ტექნიკური გადაიარაღების პროგრამის განხორციელება შეუფერხებლად მიმდინარეობს. გაუმჯობესდა შრომის პირობები, უბედური შემთხვევების რისკი არის მინიმუმამდე დაყვანილი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა ზოგადად უსაფრთხოებას. გაუმჯობესდა ხელფასების საშუალო ხელფასი მეშახტის 50% და მეტით გაიზარდა. იმისთვის, რომ უფრო გაუმჯობესდეს მეშახტეების ყოფა, საუბარი არის იმაზე, რომ მოეწყო სპეციალური მულტიფუნქციური ცენტრი, სამედიცინო ცენტრი, ასევე საწარმოს სიახლოვეს. მეშახტეები აყენებენ საკითხ საპენსიო ასაკის დაწევასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძიმე შრომითი პირობებია. არსებობს ამის პრეცედენტები მთელ მსოფლიოში. პრემიერ-მინისტრმა მოგცა დავალება ჩვენ და ჯანდაცვის სამინისტროს, რომ განვიხილოთ ეს საკითხი და მიიღოთ დადებითი გადაწყვეტილება.
Premier-ministrul Parlamentului Stamj Domaristan ertat Davita Sergokudiashvili sahmuzeumi da atualiera sahmuzeums bolo tslebshi adgilobrivi byudzhetis dafinansebit reabilitatsia chautarda aseve mohta muzeumistvis saciro teknikis shezena ganakhta muzeumis ekspozitsia da literatura. Și ne gândim să acum te sâmi ministrul mucanonot să-ți xasă rolii aragida sabrzolo masala moi goda ca obulia exim ocala care să gămuze bagoinse be bisxade xadros și de cart și a jarași suanet da tbilisi chatar da ca obulta mir chadenili danșe aule be sâmi din xhrat lam de vadit tau suple bis axcota situalist nebs. Chiar se terșie axla reclamis droar am de nimet să cîda brunde bit da golodit. Rundebit pirdapir eterši stumartan ertat Irakli Zarkua kartuli ocnebis tsevri guertdeba pirdapir eterši baton Irakli mogesalmebit. Dghemshvidobis keti mogesalmebit mivisalmebit tkvens smenelebs maqurobebs. Baton Irakli, dghes premierma tkva rom sagareo sesxis aghebaze gadaqvatilebas igebs sakartvelos khelisupleba da tkva isis rom prezidenti informirebuli ariqo. Faptul că un kit hobby am gata să cotile bizgarșe, amoțurul iar aris. Ramdent argumentire bulia, cartul iot sneba, gata să cotile bizistore și da, homaric ne vodă upro marte buli, acam de scopili, ho informire buli, sa ca toți prezidenti. Nu, informire buli, ba, se țira udgas, se scotui sari și sa zlebeli, ubro trace heba. Am șem tkova și patonul premieri Martal Sambovs, esarim, tarobis gata să scoti, parlamenta șetahmebit. Rol am din sesc sa igeps, rogor dar adros dar asta ce robi smihedit. Cu en rom mart i vatro cu en smenelist vi sați roga sa gebi o sa usni. Cu en li am pandemii din gamum din are biugeti, dau gegmet, e siho deficituri, da hlo, ciudim teli, oximia tedi procenti. Macioris, GDP stan, valis mimarteba și aset cu at anum tlina și da productan, sam tarobo valis. Șcala e da, hlovit, samocida, samociteli, schramia, tedi procent, samoc da, 1% am te. Asta e rom, sakmot criticul zvarze, e ho. Imi șem de grad, catardam, nișolovan, economicuri, azet cu reforme bim, macior, macroeconomicuri, parametre, simartule, bit mohta, da, stabil ureba, ramat, economic izgasna, čuen mokca, 600 zlubarot, cu ingasot, ram denime tweet, twist in, čuen bugeti gavzardit. Anu, șemo saulebi, gaizarda, ta miliard. Asta am văzut tot cum este milionit mohta gazrda. Upromet să-ți gătut. Iis parametre, biromel, ciho, sagangașo. Chuen, gadai, heda, izda, șemcirda, șemcirda, maciori, șudim tele, eu, siromel, ciho, bugetul, nu merte, bugetul, asta e deficitul, bugetul, șemcirda, șemcirda, eu, simt tot schramde, holo. Tlian și da producta în martebași, sagareo, sam tarobovali, samoz da 1% idan, și v-am țiret, molodinigua, ormoz da tot cumet, ormoz da tot cumet procent am de. Anu, ჩვენ ამ ეკონომიკურ მასზრდამ, მათ შორის მაკროეკონომიკური პარამეტრების დასტაბილურ მოგცა შესაძლებლობა რომ გადაგვეხედა გაუმჯობესებისკენ. Ეს იყო და ეს აღნიშნა პრემიერმა რომ თქვა რომ ამ მოცემულობაში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ეხლა რომ გარკვეული სესხებს, გარკვეული სახის სესხებს უარი ვთქვა, რატომ? Იმიტომ რომ გვაქვს შესაძლებლობა რომ ჩვენ ადგილობრივი შიდა რესურსებით გავუმკლავთ. Თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ევროკავშირის, ამ მსოფლიო ბანკის, EBRD-ის, სალტო ფონდის დახმარებებზე ან სესხებზე უარყოფით. Ამაზე მინდა კითხვა. ეს არის პროცესი. Პრემიერმაც აღნიშნა დღეს, რომ ამ სესხის საკითხმა შეიძლება პოლიტიკური დატვირთვაც. Როგორ ფიქრობთ, ამის მიზეზი რა არის? Mare mi-e mesvis, ratoa, ca ho-chuen ho-caz destructiului opoziția. Eha am destructiul opoziția, s-ro dați anțalebden, exitue, garet, garet. Ihrum, ždari, hunen, piuget izgahilul s-ro da strebodnen, macioris dam tkiceba, schoarek neboda, ta seti absurdul lichid hobby. Ho-uko e codi neboda, tro, miliarda sau da tot hmeti milion, ram denime tu si rog auzardet. Matoro șem odsudne, da bi se barate biro, da helpa se biro ce ai gibis. Zogjor nu dai strot gitec, ra, mi-am vrtat opoziția, radicalul opoziția. Mi to roi sini ambobe, n-am tema zida spekulire bero, sa zuga duba unde ce suma še ikon. Ai ro da streboda, tim ganhilueps, im budget is sulebeps, sa da čuen gauzardet, mere eski tkoe bi agarek nebodat. Ai sa, meti araper, kide vrtko vambot. Premier ma garbașun rastkoa, esaris srulisi martle, čuen guak še sa zulbaro, ragac
ფორმაცი სესხებზე ამოცემულობაში თქვა თუ არის, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეკონომიკურ ზრდა 7 თვის მონაცემით რეგიონში ვართ პირველ ადგილზე 12.2%-ია. საკმაოდ მაღალი ეკონომიკურ ზრდა გვაქვს. Მაღალი ეკონომიკურ ზრდა ნიშნავს შემოსავლეს ბიუჯეტში. Შემოსავლე ბიუჯეტში ნიშნავს რომ გარკვეული სახის სესხებზე და ვალდებულებებზე შესაძლებლობა გვაქვს რომ უარი ვთქვათ. Მარტივია, ხო? Რამე რთულია? Არ არის. Უბრალოდ აქ ხდება დრამატიზირება ყველა თემის, აი ყველაფრის. Და მე მინდა რადიკალურ ოპოზიციას უთხრა. Სულ ფუჭად, სულ ტყუილად ვცდილობთ რომ აი ამ სეს მიაბა თვითონ კურსი. Საქართველოს მომავლის განვითარების კურსი დიდი ხანია გადაწყვეტილი აქვს საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობამ. უმრავლესობას ეს არის ევროკავშირი, ეს არის ევროატლანტიკური სივრცე. Უფრო მეცაც გეტყვით, სწორედ ჩვენმა მთავრობამ, ჩვენმა ხელისუფლებამ ეს კონსტიტუციაშიც კი ჩავწერეთ და აღწერეთ. Ასე რომ, სულ ტყუილად ვცდილობენ, რომ საზოგადოება შეცდომა შეიყვანოს. Ჩვენ როგორც არასდროს ისე ვართ ახლოს, მათ შორის ნატოს ფორმატთან, მათ შორის ევროკავშირთან, მთელი რიგი ღონისძიებები ტარდება, სადაც გაცილებით უფრო ახლოს ვართ ჩვენს მიზანთან და ეს მიზანი რა არის? იცით რომ 2024-ში ჩვენ ღირსეული განაცხადი გავაკეთოთ ევროკავშირში. ეს არის რეალობა, ეს არის სიმართლე, დანარჩენი უკვე სპეკულაციებს ეს დაუთმოთ ამ ვადაგასულობას. ოპოზიციაზე უნდა გკითხოთ კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობაზე, რომელიც ხელს აწერს დოკუმენტს, რომელსაც თვეების განმავლობაში არ უერთდებოდა. თქვენ ამ ნაბიჯს უკვე უწოდეთ სატყუარა. Რა არის ნაციონალური მოძრაობის მიზანი? რატომ მიიღეს მას ახლა ეს გადაწყვეტილება? Ხო, ნუ ხა ამ რადიკალური ოპოზიციის აზრებს და ფილოსოფიას რას გაუგებ? Თვითონაც ვერ ჩამოყალიბდნენ რა უნდა საით მიდიან, რას წარმოადგენენ, მაგრამ ერთი ამ თავი, ჩვენ ხო ამას ვამბობდით ყოველთვის, რომ მოვად რომ მათ მოუწევთ მაინც აღიარება ამ შეცდომის და ხელის მოწერა. Უბრალოდ თემა შემდეგშია. Ჩვენ ამ მიშელის დოკუმენტს ხელი მოვაწერეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა სტაბილურობა. მაშინ, როდესაც თლიანად რეგიონში გახსოვთ თქვენი პერიპეტიები, რაც ხდებოდა ჩვენ სამეზობლოში, მთელი მსოფლიო, მათ შორის ჩვენ ვეუბნებოდით, რომ იქნებ შემობრძანდეთ პარლამენტში, პარლამენტი, რომელიც არის ლეგიტიმური, სადაც ეუთო ოდირმა, რომელიც არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, თქვეს, რომ ეს არჩევნები იყო ის არჩევნები, სადაც ადამიანს ჰქონდა ამორჩეველს უფლება, რომ თავისი პოზიცია გამოეხატა. მორჩა აქ დამთავრდა. Არ შემოვიდა. რატომ? იმიტომ რომ მათ ჰქონდათ რუსული სცენარი, ეს იყო დესტაბილიზაცია, ქაოსი და ამას ეს უნდა მოეცვა მთელს ქვეყანას და რო არ გამოუვიდა და ვეუბნებოდით, შემოდით პარლამენტში, დასხედით პარლამენტში, იქ ვილაპარაკოთ, იქ ვიმსჯელოთ, არა ქუჩა ქუჩა და სახელმწიფო ინსტიტუტების გადაკეტვა და ქუჩების გადაკეტვა. Არა, არის შეისმენს, მაგრამ მაინც მოუწიათ მერე შემოსვლა. ეს სწორედ მიშელის დოკუმენტის ფორმატში მოხერხდა, მათ შორის ბრალდებული ბატონი მელია, რომელიც სახელმწიფო გადატრიალების ბრალდებით იყო, ხო? გამოვიდა რა მიშელის დოკუმენტის საფუძვლად. Ჯერ ამბობდა ვერ დამიჭერთ, დაიჭირეს. შემდეგ ამბობდა რომ მე გირავს არ დავთანხმდები, მე და თახვდა. მე რეთქვა რომ პარლამენტში არ შემოვალ, შემოვიდა. მე რეთქვა გამორიცხულეო, მეო იქო ხელს როგორ მოვაწერო? გახსოვთ თქვენ? ეხლა უკვე აქეთი ხვეწებიან და ამას ხო გეუბნებოდით. ეს არის არათანმიმდევრული. ქაოსური რაღაც არ ვიცი, აი ალბათ ეს ბოლო გაფაჩუნება აქვს. გასაგებია, ბატო ირაკლი, აუცილებლად მამრავლებად. გიორგი გახარიაზე, რომელიც თავარი რამ არის? უყურეთ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი უნდა ვთქვა ქეთი. დიახ. ჩვენ 100 დღის განმავლობაში ველოდებოდით, რომ ხელი მოეწერათ. მიუხედავად იმისა, რომ მათ ხელი არ მოეწერათ, სამხრივად ეხა არ არსებობს ხელშეკრულება, ხო და მით უმეტეს ვალდებულებები. თუმცა, მიუხედავად ამისა, ჩვენ იმ მიშელის დოკუმენტით აღებულ ვალდებულებებს, რომელიც უკავშირდება რეფორმას, სასამართლო რეფორმას, ბოლომდე მივიყვანთ. ისევე როგორც საარჩევნო სისტემის რეფორმას, ამასაც თქვენ ისიც ჩვენ უკვე ცვლილებებს შევიტანთ კონსტიტუციაშიც, ბოლომდე მივიყვანთ. მათ შორის ცალკეული თანამდებობის პირების არჩევის მექანიზმებს. ესეც რაც იყო გაწერილი, ყველაფერს ბოლომდე მივიყვანთ. უბრალოდ აი ეს არ იქნება რაღაც ვალდებული ხელშეკრულებით ნაკისრი, არამედ ეს იქნება ჩვენი სახელმწიფოს უმრავლესობის მიერ მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე. ეს არის და ეს. კარგით, გიორგი გახარიაზე მინდა გკითხოთ, ის თბილისის მერობის კანდიდატად იყრის კენჭს, რას ცვლის ეს ფაქტორი ქართული ოცნებისთვის? სიმართლე გითხრათ, დიდი რამე ცვლება. უბრალოდ პირდაპირ გეტყვით, გახარიასთან მიმართებაში მე პირადად მაქვს ჩემი რაღაც აი გულ დაწყვეტები, შეიძლება ასე ითქვას, რომ ეს ადამიანი ხაზის გალბაში იყო გუნდის წევრი, რა ვიცი, პოზიცია არ დარჩენილა, სადაც ის არისო და მათ შორის ის წარმატებები, რაც ჰქონდა ამ პიროვნებას, იყო გუნდის დამსახურება, ისე როგორც გარკვეული ხარვეზები და ჩავარდნები. ეს ხო ორჯერ ორი ოთხია და ჩვენ არ ვემიჯნებთ როგორც წარმატებას, ისე ჩავარდნას და ბუნებრივია შეცდომები და ხარვეზები ჰქონდა ამ მთელი პერიოდის განმავლობაში. ამის შემდეგ უკვე როცა ხდება მის მხრიდან გარკვეული განცხადებები ხდებოდა, რომ აი
deda kalaki, meri, u alternativu, ahicemi megobaria da uceb, icis rom, ჩვენ დღეს ვგავართ როგორ აქ ითარი მართველი პარტია, ქართული ოცნება და იქ ითარი მწვალებელთა პარტია. როდესაც ეს ჯახი არის და აქ როდესაც შენი კანდიდატურა შემოგაქ, მაშინ როდესაც აპრიორი იცი, თეორიული შანსიც არ აქვს პირველ ადგილზე გახვიდე, მით უმეტეს მეორე ადგილზე გახვიდე, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას რეალობა ეს, გახვიდე მეორე ტურში, აქ როდესაც შენ მაინც შენს კანდიდატურას ასახელებ, თუნდაც ჩვენი ყოფილი მხარდამჭერი ერთი ხმა მაინც წაიღო, ხუთი არ აქვს მნიშვნელობა, ეს უკვე მავნებლობა და მეტი არაფერი. მას რო ქონოდა შესაძლებლობა, რომ თქვათ 50-50 კახი კალაძეს და მაშინ ვიტყოდით, რომ აი კი ბატონო, ჯანსაღი ისაა და ადამიანს ყველას აქვს უფლება მიიღოს მონაწილეობა. მათ შორის მას, მაგრამ როდესაც ერთი წინადადებით ამბობს, რომ ჩემი მეგობარია, მეორე წინადადებით ამბობს, რომ კახის კონკურენტი არ მგონია, ვინმე ყავდეს და მე აკეთებს, რა ქვია, ასეთ განცხადებას და დგება, ეს არის მავნებლობა. რატო? იმიტომ რომ დაეხმაროს მწვალებელთა პარტიას და ფაქტია ახლა ასე ფორმულირდება ეს, რომ მეორე ტური შედგეს და მე მინდა აქედან დავარწმუნო და თამამად უთხრა, რომ მეორე ტური დედაქალაქში არ შედგება. არ შედგება, იმიტომ რომ კახი არის უალტერნატივო და ის ზუსტად აიღებს იმ ხმებს, იმ გაკეთებული საქმეებიდან გამომდინარე, რასაც მას დედაქალაქის მოსახლეობა აი ამ შეხვედრებზე უთანაგრძნობს, გამოხატავს და ასე შემდეგ. ასე რომ სულ ტყუილად ცდილობს ბატონი გახარია, რომ მეორე ტურით, ასე თქვა, დაეხმაროს მწვალებელთა პარტია. ძალიან წუხვარ, რომ ამ დონეზე მიწევს საუბარი, მაგრამ ეს არის ფაქტი და ეს მინდა საზოგადოებამ რომ იცოდეს. ჩვენ მათგან განსხვავებით დავდივართ ყოველდღიურად ჩვენი პროგრამით, ჩვენი ხედვებით. გუშინ მაგალითად სამგორის მაგარ კანდიდატთან, ეს არის რეზისოხაძე, სადაც მე მგონი აი ბევრი რეზისოხაძე უნდა ყოლდეს ჩვენს დედაქალაქს და ჩვენს რაიონს, იმდენად მაგარი ბიჭია მათ, რომელსაც ალტერნატივა არ ყავს. ისევე როგორც ვაკეში ბატონ ტყემალაძეს, ისევე როგორც რა ვიცი რომელ გითხათ ნაძალადევში ბატონ ირაკლი ხელაძის და ასე შემდეგ. ეს ჩვენ ყავს გუნდი კანდიდატები, რომლებიც არიან საქმეზე ორიენტირებული, ჩვენ დაპირებებს არ ვიძლებთ, ჩვენ ვეუბნებით კონკრეტულ გეგმას, როდის რა კეთდება და გაკეთდება და რა პროცესი მიდის. ეს არის ჩვენი უპირატესობა და აქ როდესაც ჩვენ რაღაცა მცდელობა გააქვს, აი მავნებლური პოლიტიკა გაატარო, ნუ ამას ხედავს ამორჩეველიც, მოსახლეობაც და შედეგსაც მიიღებს 2 ოქტომბერს. გასაგებია ბატონ ირაკლი, ჩვენ ყველა ვნახეთ, რომ 20 საპარლამენტო არჩევნების შემდეგ დაძაბული პოლიტიკური ვითარების სტაბილიზაცია თვეების შემდეგ მოხერხდა. მხოლოდ რა შეიცვალა ამ ხნის განმავლობაში, ანუ ბოლო ერთი წლის გამოცდილებით, რამდენად მზად არის ქართული პოლიტიკური სპექტრი, საკანონმდებლო ბაზა და საარჩევნო ადმინისტრაცია იმისთვის, რომ 21 წლის არჩევნების შედეგებით ცალკეულმა პოლიტიკურმა პარტიებმა არ დააყენონ ეჭქვეშ და არ გავხდეთ იმავე პროცესების მომსწრები, რასაც უყურებდით ნოემბრიდან დაწყებული. შარშადელ ნოემბერზე მაქვს საუბარი. კეთი, პირდაპირ გეტყვით, რასაც მე ხა უყურებ ჩვენს რადიკალურ ოპოზიციას, მათ ქმედებებს, კანდიდატები დღესაც არ ყავთ, მე მგონი სრულად წარმოდგენილი, მათ შორის ის ქაოსი, საერთოდ რეკლამაზე უარი თქვეს, ხალხს არ ხვდებიან, მე მიჩენს განსაზღვრა, ისინი არჩევნებისთვის კი არ ემზადებიან, ისინი ემზადებიან ისევ იმ ქაოსისთვის და დესტაბილიზაციისთვის, რასაც ჩვენ 6 თვე გავიარეთ. თუმცა მე უკვე დარწმუნებული ვარ საქართველოს მოსახლეობის ის ნაწილიც კი, მცირე ნაწილი, რომელიც მათ უთანაგრძნობდა იმ თვეების განმავლობაში, გახსოვთ თქვენ, როდესაც რუსთაველზე პარლამენტის წინ იკრიბებოდნენ, ისინიც უკვე მიხვდნენ, რომ ამათი ამოცანა არის სულ სხვა, ამათი ამოცანა არის რუსული სცენარის განხორციელება, ქაოსი, რევოლუციური სცენარი და ამით შემდეგ გონიათ, რომ თეორიულად რა მოვლენ ხელისუფლებაში, ეს ხო გამორიცხულია, არ დაუშვებს არც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა და არიან ისევ და ისევ დემოკრატიის ადარაჯოზე. ჩვენ ყველა რეფორმა, ყველა დემოკრატიული პროცესი გავატარეთ, რომ უფრო ღია და გამჭვირვალე იყოს ჩვენი საარჩევნო სისტემა. აგერ არის ბურთი და მოედანი, გააქ პროგრამა, ელაპარაკე შენ სამორჩეულს, გააქ ყავს კანდიდატი, მიდი და წარუდგინე. ეხლა შენ რო უგულავას წაიყვან, ჯერ რომელიც ხონში ხნავდა, მე 50 მილიონი დედაქალაქს მოპარა და ეხლა ჩამოტარებით რო აქ ფოჩი მიუყვანია, ეხლა თუ ეხლა იქ რო წააგებს ხო იცის და მე გამოვა და იტყვის რომ გამეყალბესო. ეხლა ნაყოფიას ამ ჯიგარს რო წაიყვან კიდე იმაში და სენაკში და იქ ცხოვრებაში არ ჩასულა და იქ ეხლა რო წააგებს ხო აპრიორი იცი. ეხლა რო დააყენებ აქ იმაში რა ქვია კიდე ქუთაისში კაპტო ხატიას, ну каргит ეხლა რა და მე გამოვლენ და იტყვიან რომ აი რატო წავაგეთო ამ ბატონი გახარიას ის მინდა თქვა ერთი გუშინ აი პრეზენტაციაზე გამოვიდა და თქვა რომ
Ai meu, îmi tot gebiorom. Ai te da cala că mi-a găvhat o mega poliție. Da, ac mega proiecte bine găhorcel deso. Jo, ce da lotiul? Premier ministrii au ida mașină verga că teista. Eșarat o unda dagi jeros. Mă sâcleu bămrom. Îmi zic la cuia. Meris poziții da, n-am așez la eșco parsit cuiuli ara. Am tot cola persac. Tavisi argumente bitavisi, ganste bitavisi, mosahluba, gznob, samas, cola perista, amit omacari, sim rating epsi, guac, zalian, didi, schoba, amit ora, garciuan, iar imarti, ganuitare basada, isev kaos shoris, simartle sadat, hul shoris, șestome, biharuze, bunebrevi, aris, guac, da, momoši cikneba, magram, isev am șestome, bismom goreblat, isev es gamostil, kartuliot, nebis, gundi, romelcaris, kvalificiuri, competenturi, da, ce ne gundurobit, ce ne-amas, mosahluba, stanertat, cola. Didi madloba. Didi madloba, baton Irakli. Irakli Zarkova, kartuli ოცნების წევრი, pasuhobda, kronikis, shekitkhovs, chven ki vagzelebt gamoshvebas Samgorshi, egrezodebuli Kairos dasakhlebashi, infrastrukturuli samushavebit dasrulda. Reabilitatsiis shedegs dges Tbilisis meri gaetsno, Kakhakaladzis tkmit, egrezodebuli Kairos dasakhlebashi, komunikatsiebisa da ugzoobis mravalzliani problema mogvarda, kholo sagzao infrastrukturis mashtaburi reabilitatsia 2020 tslis oktobershi daiqo da 2021 tslis agustoshi dasrulda. Proekti dedakhalakhis byudzhetidan 6 milioane lari de finanță. Trimian am îndepășit și uzlebeliho, cadat gileba. Dres că dacă tu rogori că tilmot scobilia, am samușa o spargleb și mici scoișa comunicație. Vreme, pacti urat arar se buda să e tot, icna gafanili, sania ur sistem, sa canalizație oxeli moetsco, ahalic, lis mile bigaci, da sadat, sama sam de ojahis da erteba mohta, se ve sa canalizație oxel zec, sa sam de ojahis da erteba. Sa e tot geam și samușa obi, 8 milioane de ajde, da ce am tu scolazem tavari, da nici nu l-am iaris istrom, acum schorebi, adamianebi, arian, mahofilebi. Am dat sa hlebașin. Ațeleulebis manzilze ar copila mițiscoșa comunicațiebi. Es aris țqalgaqoniloba, țqalarinebis sistema, saniagure sistema, es qolaferi. Ჩვენი სამსახურის მეშვეობით გააკეთდა ყველაფერი 6 კილომეტრი სიგრძის გზა დაიგო. Am drum de tubli vitareba, cobule, cizlieri, cu emis garda, probleme, bizlier, macar mașekna, carbur balai, oram de nimeni, cotis ganma, loba și romel mac, sac horbel sahleb, sahura, vegada, hadac, acția electrogadam, cemi, bodze, bide, hebi. Uhuinale, kizgamom, dinare, ačkoa, galapotidan, gadmo, vide, da, mim de bare, kuce, bide, dat, bora, mec, rulli procese, began, vitarda, cobule, tis, mim de bare, soplepši. Tașineli, carbur balai, o da, zan, da, viziana, o tahebit, halicia modis, da, dit, da, mare basuit hot, tliani crișa, gadmoha, da, ce nimeni zoblis, da, e sa ce ne zoși, gadmovarda, hol, manca na, da, viziana e zoși, hola naira, da, mare basuit hot. Ce ni s-a curavit, da, ziane bulia, hola naira, o tahebit, halicia modis. Poți să tiri unul amovit de aici carbon bala da ikea din cadmo varda sahli sahura vida daeta agini sahla mocolilia jeepi kvesk ide da mancana sahla didi da ziane bara xumagram kvesharis mocolilia xla da roma evi repta ida sahs da cane va misa ucanam xares kim kiche da tram dumare obares scali chamodis cu la ota xepsi plastica te vichamon greulia damet bora bazris teritoria magazie vichi da magazie bidamet bora Tisnebit, ide cargirod gei, oda, ela alagezi saconez, da, ela reagireba mohta, ela mgurci damit, gastormeti, ela teli meriam, ela mgura cedvo, ager hedal, pentiton, ela akari. Iho, șemosuli, ormuz da, atam deșet obineba, romelic, moicaus, rogorc, aserutkat, tata borvis. Soplat metzgrului procese vis, da, caris glișe de gat, sa-ți horebeli sahlis, da, ziane vis, șem tchuevit. Schoada scoa sam sa horebis, operatiului, mokmede vis, șe de gat, problema, strafa dikna liquidire bulida, am șem tchuevași, holod dam holod, guac, problemul imonacveti, rustaveli scucia, ceauahișuili scucia, da, pazris mim de bare teritoria. Uhminele, kishedegat, kobuleci, da, helvacea, ori smunic spalite, ciganul, itarda,
მეწყრული პროცესები, ადგილზე გავეცანი სიტუაციას, მუშაობ შტაბი, რომელშიც ჩართულია როგორც აჭარის საგზაო დეპარტამენტი, აპარატი, ასევე რა თქმა უნდა ადგილობრივი თვითმართველობა, ის ოჯახები, რომლებიც საჭიროებენ უსაფრთხო ადგილას გადაყვანის, დღესვე იქნებიან გადაყვანილი. Ქრონიკა 17-ზე დასრულებულია, დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსჩიზე. ნახვამდის.